რუსთავის პარკის ტერიტორიაზე პროკურატურის ახალი შენობის აგებას 9 აპრილს დაღუპულთა მემორიალი და საქართველოს ერთიანობისთვის დაღუპულთა ობელისკი შეეწირა. გუბერნატორი დავით კირკიდაძე აცხადებს, რომ მემორიალი აუცილებლად დაიდგმება, თუმცა მოსახლეობას ამ დაპირების არ ჯერა. მათი თქმით, ასეთ დაპირებას ხელისუფლება უკვე 2 წელია იძლევა. გმირების მემორიალი რუსთავში იქნება საკმაოდ კარგ ადგილზე, იქნება კარგად მოწყობილი და თვალსაჩინო, იმიტომ რომ ნამდვილად ეგების ჩვენ გმირებს დაფასა. ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან დაფასებული გმირების მემორიალი რუსთავის პარკის ტერიტორიაზეა გადატანილი, ხოლო იქ, სადაც მემორიალი იდგა, დღეს პროკურატურის მშენებლობა მიმდინარეობს. ახალგაზრდობის ხეივნიდან გამქრალია 9 აპრილს დაღუპულთა სახელზე დადებული ქვაც და მემორიალის ბანერიც. ეს პროექტი კონკურსამდე ქალაქის ხელმძღვანელობას და გუბერნატორს ნახა და მოიწონეს. პროკურატურის მშენებლობას ახალგაზრდობის პარკში მოსახლეობა უარყოფითად შეხვდა. ადგილობრივები ხეივანში ხეების ჩეხვას აპროტესტებენ. არავის არ მოუწევს ესე გუშინ 60 იყვნენ აქ შეგროვილი იყვნენ მთელი ეს მეზოები და ამაზე იყო მთელი ამბავი. ამოსახლების შენობის მაჟურა გვაშენებულიყო რა მემორიალი უკეთესია. რეგიონის გუბერნატორი ახალგაზრდობის პარკში მემორიალის პროექტის არსებობას გვიდასტურებს. იყო ნამდვილად პროექტი მოგეხსენებთ რომ ჩვენ კაფსულად ჩავდეთ იქ და ეს საყოველთაო ცნობილი ფაქტია და ამას ვერ უარყოფს მეორე ნაწილს თქვენ შეკითხვას პასუხობთ იყო თუ არა შეცდომა ის რომ მაშინ კაფსულა იქ ჩავდეთ და მეც ვიღებდი მონაწილეობას რა თქმა უნდა ეს ესე იყო ხელისუფლებამ 2010 წლის 14 აპრილს მებრძოლ გმირთა მემორიალის შექმნაზე კონკურსი გამოაცხადა თუმცა დღეს ამ მემორიალის ბედი გაურკვეველია